Ruslani Meladze Gizo. Shavadze Ruslani Meladze Gizo. Finalში გასასვლელი შეხვედრა. მოემზადება. Surguladze Makharadze. მოემზადება Surguladze Makharadze. Meladze პირველი. Shavadze Ruslani. Shavadze Ruslani, წითელი ჯოხი. მეორე. Meladze Gizo. Არა, მეორე. Surguladze Makharadze. მოემზადებიან Surguladze Makharadze. ჩვენგან ხელმარჯვნი შავაძე რუსლანი, ჩვენგან ხელმარჯვნი ვანაძე. არა, ოზ რუსლანი, მელაძე. მელაძე გიზო. Ori kula shavadze. Sadi, მუხლი როდო გააჩერე? გააგზელე. გააგზელე კიდევ. შემჩნევა ნუს პასიური კიდევობისათვის. Ruslan Shavadze 2016 წლის ფალავანმა და გამიდა ფინალში. აგორია? მელაძე ჭიდაოს მესამე ადგილისთვის.